ასეთ ძვირადღირებული წამალი, რომელზეც დამოკიდებულია ჩემი ჯანმრთელობა, ჩემი სიცოცხლე, ერთლარად შევიძინე, რომელშიც უნდა გადამეხადა 72 ლარი. 600 ლარის წამალი მიმაქვს ერთლარად. სამთვიანი დოზის გატანისას ვიხდი სიმბოლურად ერთლარს. 240 ლარის ნაცვლად. საყოველთაო ჯანდაცვის პროექტი, რომელიც 2013 წელს დაიწყო, თავისი მნიშვნელობით ალბათ ყველაზე უფრო მასშტაბური იყო ქართული ჯანდაცვის ისტორიაში. მან მოიცვა ის ადამიანები, ასეულობით ათასი ადამიანი, რომელსაც იქამდე არ ჰქონდა საშუალება, რომ მისულიყო ექიმთან. იდეალური არც ერთ ჯანდაცვის სისტემა არ არის და ჩვენ შემთხვევაში ყველაზე დიდი გამოწვევა იყო ამბულატორულ მედიკამენტებთან წვდომადობა. ყველა იმ მოქალაქეს, რომლის სარეიტინგო ქულა შეადგენს 100,000 ან ნაკლებს, შეიძლება რომ ყველაზე უფრო გავრცელებული ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტები მიიღოს რეალურად პრაქტიკულად სიმბოლურ ფასად. Максимум ერთ ლარად. ესპე სოციალური მომსახურების აგენტოსთან ერთად ჩართული არის აღნიშნულ პროგრამაში. ჩვენ მზადვართ უმაღლესი ხარისხის მომსახურება მივაწოდოთ მომხმარებელს. სოციალურად შეჭირებული მოსახლეობისათვის წამლებით უზრუნველყოფის პროგრამა გახდათ საზოგადოებისა და ჩვენი პარტნიორების შეკვეთა, რასაც წარმატებით გავიწყებთ.